მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსვლობენ, მე ტელეწამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა, სადაც შევსაუბრობთ ასტროლოგიაზე და არა მარტო ასტროლოგიაზე, აქ თქვენ ხედავთ აი ფენშუის ატრიბუტებიც გვაქვს თავისთავად და ახალი წელი გვიახლოვდება და არც არის გასაკვირი, რომ ეს ატრიბუტები ყველა იქნება ფრიად მნიშვნელოვანი, მათ შორის აი ესეთი ატრიბუტები საოცარი ხმოვანი და ფრიად ლამაზი, აქ მონეტაცაა ბოლოში, მოკლედ საოცარი, ასე ვთქვათ, საოცარი რაღაცებია ფენშუიში და იმდენი საინტერესო ქმნილებებია, რომ მინდა გითხრათ, რომ ყოველ წელს რაღაც ახალს ვხედავ, რაღაც საინტერესოს. ყოველ შემთხვევაში ფენშუი ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მისი მეშვეობით, აი თქვენ ხედავთ ახლა მე სწორედ აი შაბათის გადაცემაზე ვახეთებ აქცენტს გუშინდელ გადაცემაზე, სადაც თქვენ ნახეთ, რომ პირველ რიგში აი ქალბატონი ეკა კვარაცხელია გვაწვდის ძალიან საინტერესო ინფორმაციას ფენშუის შესახებ და ხვდებით, რომ ფენშუი ფრიად მნიშვნელოვანია, მისი მეშვეობით შეიძლება ასევე მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღება, საჭირო ინფორმაციის მიღება, მისი გამოყენება აუცილებელია და შემდგომ რაც უფრო მეტი დრო გავა, ეკა უფრო საინტერესო ინფორმაციას მოგაწვით, აი ხა დავაანონსეთ გუშინ, რომ აი უკვე შემდეგი გადაცემიდან უკვე წავა ცალკეული აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების მომავალი წლის ასტროლოგიური პროგნოზი, ამიტომ მე რასკველი ამაზე არ ვისაუბრებ. აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნები მთლიანად დათმობილი მაქვს ეკასთვის და ის ისაუბრებს ამ თემაზე, ხოლო მე ვისაუბრებ დასავლური ზოდიაქოს ნიშნების პარამეტრებზე და იმ ტენდენციებზე, რომელიც მოსალოდნელია ამასთან დაკავშირებით. და ახლა პირველ რიგში მოდით დღევანდელ თემას მივსადაგოთ. კონკრეტულად ესე იგი თქვენ ხედავთ პირველ რიგში ფენშუის აქ ატრიბუტებს, აქ ჩვენ გვაქვს განეშა, თავისი ვირთხით და საოცარი ასე ვთქვათ უძლიერესი ასე ვთქვათ სიმბოლოა, რომელიც არის წარმატების და დაცვის, გარე ნეგატიური ენერგიებისგან დაცვის და ხვავის და ბარაქის ერთ-ერთი საუკეთესო სიმბოლო. აქ ჩვენ გვაქვს ასევე ხედავთ მომავალი წლის მასპინძლის, ანუ სწორედ ვირთხის ძალიან საინტერესო ფიგურა, რომელსაც წინ უკავია უამრავი ასე ვთქვათ რამ, რაც დაკავშირებულია მატერიალურ ასე ვთქვათ სახსრებთან და მატერიალურ შემოსავალთან და ბევრი საინტერესო ასეთი ელემენტია ფენშუიში და ის რაც ახლა გითხრა, რაც გაჩვენე თავიდან, აი ესეთ საოცრება, მინდა გითხრათ, საოცარი ხმა აქ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ დამცავია, იმიტომ რომ საოცარი ხმა, ეს ხმა სხვაჩვენს აშენებს უარყოფით ენერგიებს და თქვენ იცით, რომ ასეთი უამრავი ვარიაცია, გახსოვთ ალბათ მილებიანის იყო ხმები, გახსოვთ მე მოვიტანე აქ დურმი, გახსოვთ უკრავდით კიდეც რამდენიმე გადაცემის წინ, ესე იგი ეს რას ნიშნავს? ნიშნავს უამრავი ხმოვანი საგანია, რომელიც რასაკვირველია მოქმედებს უარყოფითი ენერგიების საწინააღმდეგოდ. რაც შეგვიძლიათ რასაკვირველია გამოიყენოთ თქვენ სახლში და ეს ყველაფერი და უამრავი ატრიბუტი ახლა მე რაც მიკეთე სულ მაქვს ეკითხებია, რომ აი რა გიკეთიათ ხელზე, რა გაქვთ და ასე შემდგომ, აქ არის აკათის ფლები, აქ არის მაგალითად ძალიან საინტერესო ეგრეთ წოდებული აგრას ქვა, წითელი ქვა, ეს ქვა სხვაჩვენს მოიპოვება ჩინეთში ძირითადად და ძალიან საინტერესო ქვა არის, მინდა გითხრათ, იშვიათია სხვაჩვენს, ესეც უნდა აუმშო და აქ ჩვენ გვაქვს რასაკვირველია ძალიან საინტერესო შავი ეგრეთ წოდებული რუსულად ტურმალინი, ქართულად არის იაგუნდი, შავი იაგუნდი. თავისი გამოსახულებებით აქ პიავოს ძაღლებია, რომელიც იცავენ გარე ნეგატიურ ენერგიებისაგან და შავმაგიურზე გავლენისაგან ადამიანებს. ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ რასაკვირველია ასევე შეიძინოთ, ეს არ არის მარტო ჩემი პრივილეგია. ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ მაღაზია ლინდაოში, რომელიც მდებარეობს ალექსანდრე ხასოსავ ჭავჭავაძის 3 ნომერში. ეს არის გრიბოედოვის და ალექსანდრე ჭავჭავაძის კვეთაზე, მაღაზია ლინდაო, ანუ ოპერის ზევით როდის ქუჩა. არის ალექსანდრე ჭავჭავაძის, აქ შეგიძლიათ მაღაზია ლინდაოში შეიძინოთ ეს უამრავი და ამის გატეხა მე უბრალოდ ფიზიკურად ყველაფერი ვერ მომაქვს. იქ არის მანდარინის ტოტები, ხეები, 1000 ატრიბუტი ძალიან საინტერესო, იგივე დურმი, რომელსაც მე უკრავდით, გახსოვთ და საოცარი მედიტაციური ინსტრუმენტია და საოცარი ხმებია. ესეც შეგიძლიათ იქ შეიძინოთ უამრავი სხვა რამ, რაც ასევე ფრიად მნიშვნელოვანია და საჭიროა იმისთვის, რომ მომავალ წელს ჩვენ შევხვდეთ, ასე ვთქვათ, ახალი ატრიბუტებით, ახალი ასე ვთქვათ ენერგიით, ახალი დამცავის საშუალებებით და უფრო მეტად დავიბეოთ ასე ვთქვათ სასიკეთო შესაძლებლობები მომავალ წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ხა იცოდეთ, რომ აღმოსავლეთი ეს სიბრძნის მხარეა. აღმოსავლეთში შემთხვევით არც არ აკეთებენ, შემთხვევით არც ერთი ნიმუში არ აქვს, შემთხვევით არც ერთი ფერი არ არის. ყველაფერს თავისი მნიშვნელობა აქვს, დანიშნულება და ხედავთ, რომ ძირითადად პრევალირებს წითელი, პრევალირებს ასე ოქროსფერი, ტონალობა და შემდგომ ესეც შემთხვევითი არ არის. ნუ აი, ეკა კვარაცხელია კიდე ამ თემებზე არაერთხელ ისაუბრებს, სხვა შორის ფერებიც ასევე არის პარამეტრი, რომელიც უკავშირდება. ხო, აი ეს დამოვიწყდა მე ჩვენობინა, ეს არის გოგრა. გოგრის ძალიან საინტერესო გამოსახულება, სადაც არის შიგნით დატანებული ინიანი. ნუ ახლა ალბათ აქედან არ ჩანს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნახავთ, ესეთი გოგრები არის სხვადასხვა ზომის. ესეც მაღაზია ლინდაოში გოგრა მოგეხსენებათ არის ბარაქის და ფინანსური
შესაძლებლობების ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ატრიბუტი და ასევე ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ის რომ ისიც გქონდეს ჩვენ სახლში ძალიან კარგად მოქმედებს, რომ ბარაქის კუთხით აძლიერებს, ასე ვთქვათ, შემოსავალს. ეხლა მოდით ფენშუიდან ცოტა ხანი გადმოვინახოთ ასტროლოგიაში და ვნახოთ, ესე იგი, შემდეგი კვირა რა ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული. მე მინდა თან დღეს კიდევ დავიწყო უკვე საუბარი მომავალი წლის გარკვეულ პერიპეტიებზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ უკვე გვიახლოვდება მომავალი წელი, სასაუბრო ძალიან ბევრია და რას ყველა ბევრს აინტერესებს რა ტენდენციები ამოსაუბრებელი. ახლა ის რაც იბეჭდება ინტერნეტში, ეს არის უთა პოპულისტური ასტროლოგიის პარამეტრები, მე მინდა უფრო სერიოზული კუთხით, მათ შორის პოლიტიკური ხაზით გაგაცნოთ. თუ რაოდენ რთული წელიწადი გველოდება წინ და ეს იქნება ალბათ ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთი ურთულესი წელიწადი, რატო ამის ასე ვთქვათ პარამეტრებსაც აგიხსნით, ეს ის კი არა, მარტო მე ვთქვი ესე და ესე არა. მე აგიხსნით რა პარამეტრებია, რა ასე ვთქვათ პლანეტარული წყობა, რომელიც სწორედ ამ ტენდენციებს ქმნის. ეხლა მოდით ჯერ მივაქციოთ ყურადღება შემდეგ კვირას, იგი 9-15 დეკემბრის შუალედი რა ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული და აქედან გამომდინარე რა არის აქ უპირველეს ყოვლისა გათვალისწინებული. Ну, დავიწყოთ იმით, თუ როგორ იქნება, ესე იგი, შემდეგი კვირა ზოგადად, პირველ რიგში, ზოგადი რა ტენდენციები ამოსაუბრებელი და მოდით დავუშვათ, რომ მთლიანობაში კვირა არის კარგი. ესე იგი, თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ სასიკეთო პერიოდები ჩვენ გვაქვს იმ კუთხით, რომ აღვნიშნეთ ჩვენ, რომ აი უკვე დაწყებული 6 რიცხვიდან 18 რიცხვის ჩათვლით ძალიან კარგი პერიოდია მთლიანობაში. კარგი რა კუთხით, ესე იგი, დედამიწა დადებით ენერგოველშია. აი ეს არის კარგი, იმიტომ რომ როცა დედამიწა დადებით ენერგოველშია, შესაძლებლობები წარმატებისა თითქმის ყველა ზოდიაქოს ნიშანს, ყველა ადამიანს უორმაგდებათ. როცა დედამიწა უარყოფით ველშია და აქ კიდე რაღაც პლანეტარული პრობლემები ჩნდება, მაშინ რას ყველა სირთულეები გაცილებით მეტია. გახსოვთ თქვენ ალბათ ამ წლის ივნისი-ივლისი, როცა ჩვენ დედამიწა უარყოფით ენერგოველში ქონდა საკმაოდ ძლიერ უარყოფით ენერგოველში და ამას დაემატა მზის და მთვარის დაბნელებები, რაოდენ ძლიერი და მძიმე იყო ივნისი-ივლისი თითქმის ყველასთვის და ეს აღიარეს ადამიანებმა პოლიტიკაშიც იყო სერიოზული ცვლილებები ამასთან დაკავშირებული. ამიტომ კარგია პირველი ის, რომ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველში. ეს გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ თითოეულ ადამიანმა შეძლოს უფრო მეტად გამოავლინოს საკუთარი შესაძლებლობები, გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ ენერგოტონუსი გავაძლიეროთ, უფრო აქტიურად ვიმოქმედოთ, ანუ იღბლიანობა მეტად მოვიზიდოთ და სასიკეთო ტენდენციები უფრო მეტად წარმოაჩინოთ წინა პლანზე. ამიტომ პირველი და უმთავრესი არის ის, რომ ჩვენ 18 რიცხვის ჩათვლით ფაქტობრივად გვაქვს ახლა დეკემბრის თვეში საუკეთესო პერიოდი, რომელიც უკვე ჩაერთო. 6 რიცხვიდან ჩაერთო ეს ყველაფერი, 18 რიცხვის ჩათვლით მე ყველა ზოდიაქოს ნიშანს მოვუწოდებ, რომ ახლა თუ გაქვთ რაიმე საქმე, საკითხი, მოლაპარაკება, რაღაც მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ საქმეების შესასრულებელი, აი ახლა ყველაფერი ეცადეთ, რომ ახლა 18 რიცხვის ჩათვლით ეს მოახერხოთ. მე არ ვამბობ, რომ მე იქნება ცუდი პერიოდი, არა, იქნება ასევე სასიკეთო მთლიანობაში დეკემბერი კარგია. დედამიწა მთელი დეკემბრის განმავლობაში პოზიტიურ ენერგოველშია, მაგრამ ამ პოზიტიურ ველშიც არის უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, ესეთი მხარეები, როდესაც თქვენ ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტად პოზიტიურად გარდავსახოთ ესა თუ ის იდეა და გვექნება შედარებით, ასე ვთქვათ, შემცირებული პოზიტივი. აი ამაზეა მხოლოდ საუბარი, ამიტომ 18 რიცხვის შემდგომ ყოველ შემთხვევაში იქნება კიდევ მცირეოდენი ჩავარდნა, მერე ისევ აღზევება. აი სადღაც 22-მდე ჩავარდნა, 18-22, სადღაც 4-5 დღეა ჩავარდნა, ცოტა ისეთი და მერე ისევ აღზევება გვაქვს ჩვენ 22-დან 28 რიცხვის ჩათვლით, ისევ კარგი პერიოდი ძალიან და ახალი წლის წინ ცოტა ისევ პატარა ენერგეტიკული ჩავარდნა. მაგრამ ეს ყველაფერი მას დედამიწას პოზიტიურ ენერგოველში ხდება. მაგრამ ეხლა ყველაზე კარგი პერიოდი, აი 18 რიცხვის ჩათვლით. ამიტომ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რაიმე მნიშვნელოვანი საქმე, საკითხი თუ გინდათ გადაწყვეტოთ, აი სწორედ ეხლა. მათ შორის ამ კვირის განმავლობაში. ოღონდ 12 რიცხვის გამოკლებით და რატო 12 რიცხვის გამოკლებით? ამაზე ესე იგი კიდევ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი დღეა, სავსე მთვარეობა და ამაზე გუშინაც ვისწავლე შაბათის გადაცემაში. სხვათა შორის ვინც უყურებდა აი გუშინ შაბათის გადაცემას, აი სხვათა მე მივიღე ზოგიერთისგან SMS-ები და ყოველ შემთხვევაში მე მგონი საინტერესო წარიმართა ბევრი კმაყოფილი ამ გადაცემით, იმიტომ რომ ეკა კვარაცხელემაც საინტერესო ისაუბრა თავის თემაზე, მეც ვეცადე რომ ხა დრო მაინც ცოტა მცირეა და ვეცადე რომ რაღაც მცირე ნიუანსებით, მაგრამ მომეწოდებინა ინფორმაცია ამის გარდა თქვენ იცით რომ შაბათს მე მაქვს ასევე პირდაპირ ეთერი რადიო ფორტუნაში 12 საათზე და ეკა კვარაცხელიას აქვს ავტორადიოში ანუ 95-ზე და ერთ-ზე პირველ საათზე პირველიდან 2-მდე პირდაპირ ასევე გადაცემა, თუმცა შაბათი გვაქვს ყველაზე დახუნძული. შაბათს გვაქვს ესე იგი მე და ეკას ორ-ორი გადაცემა თითო რადიოში და თითო ასე ვთქვათ ტელევიზიაში აქ ჩვენთან კავკასიაში და ნუ კვირას უკვე მე მაქვს აქ თქვენთან ეს გადაცემა.
თემა და ამიტომ თქვენ შაბათს შეგეძლიათ აი კარგად დაეხუნძლოთ და კვირას კიდევ აი ამ ასე ვთქვათ ინფორმაციით და მთელი კვირა უკვე იქნებით აბსოლუტურად გაფრთხილებული, ანუ შეარაღებული შეიძლება ისე ითქვას. ეხლა მოდით დავიწყოთ იმით თუ 9-15 დეკემბრის შუალედში რა ტენდენციებია მოსალოდნელი და რა პერსპექტივები ზოდიაქოს ნიშანთათვის. დავიწყოთ პირველი ზოდიაქოს ნიშნით, ანუ ვერძით. ვერსათვის საკმაოდ კარგი პერიოდია, მოდით აღვნიშნოთ პირველ რიგში ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან ინიციატივიანია, ძალიან ქარიზმატულია. ძალიან კარგი იქნება ვერძისთვის აქ აქტიური პროპაგანდა, საკუთარი იდეებისა, ასე ვთქვათ, რეკლამა, PR კომპანიები, რაც ძალიან დიდ წარმატებებს მოუტანს აქ. აქ შეუძლია მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება, ძალიან კარგი პერიოდია ბიზნეს კომერციული საქმიანობისათვის, მოგზაურობისათვის, სხვა შორის აქ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ შეიძლება ძალიან საინტერესო ახალი ადამიანები გაიცნოს, რომლებიც მე ხელში უწყობენ შემდგომის წინსვლას და განვითარებას. ანუ ვერძებო, იაქტიურეთ, ეხლა თქვენი დროა, აქ შანსები წარმატებისა მაღალია. ოღონდ ეს არ შეუსწავლს, რომ ზოგჯერ ვეუბნები, რომ კარგი პერიოდია. ზოგი წამოწმება და ელოდება, როდის დაუკაკუნებენ, იღბალი როდის დაუკაკუნებს. არა, ჩემ კარგი, აქ საუბარია იმაზე, რომ კარგი პერიოდია თუ ცუდი პერიოდია, აქტიური ერთნაირი ძალისხმევის შედეგად თქვენ ცუდ პერიოდში ვერაფერს ვერ იღებთ და შეიძლება პრობლემების დაებევოთ. აი, კარგ პერიოდში იგივე ძალისხმევის შედეგად იღებთ გაცილებით მეტს და მეტად, ასე ვთქვათ, სასიკეთო ცვლილებები შემოგაქვთ თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ აქტიური პოზიციის დაკავება კარგ პერიოდშიც პირველ რიგში კარგ პერიოდში აუცილებელი. აი ამას მეაქციოთ ყურადღება. და როცა ცუდი პერიოდია, მაშინ პირიქით მე ვამბობ, რომ ცოტა შეამცირეთ თქვენი აქტივობა, რომ შესტოებები არ დაუშვათ. რაც შეეხება კურო ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, საუკეთესო პერიოდია საქმიანი კუთხით, მოდით ასე ვთქვათ, მაგრამ მაინც გახსოვდეთ, რომ ენერგოტონუსი ცოტა შემცირებული, ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე დიდ პასუხისმგებლობას ნუ აიღებს სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ, დრო და დრო დაისვენეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ვიმეორებ, საქმიანი კუთხით ძალიან კარგი შესაძლებლობები გექნებათ. ეს ის პერიოდი, როდესაც კარგად გამოვლენ საკუთარ ნიჭს, უნარს. ეს ის პერიოდი, რომელსაც პარტნიორები მაქსიმალურად ხელს უწყობენ თქვენს ცხოვრებაში შემდგომი სასიკეთო ცვლილებების შემოტანას და დახმარებას გიწევენ, გვერდზე დგანან. ეს ის პერიოდი, როდესაც მათ შეიძლება არაერთი თქვენი პრობლემაც კი გადაწყვიტოთ. ყოველ შემთხვევაში ეს პერიოდი ხელს უწყობს ახალი საინტერესო იდეების რეალიზაციას, რაც უკვე შემდეგი კვირიდან კიდევ უფრო მეტ სასიკეთო იმპულსებს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში. გინდათ პარტნიორული პირადი ურთიერთობების კუთხით, გინდათ მოლაპარაკებების კუთხით, კუროს ახლა საკმაოდ კარგი შანსები, პერსპექტივები აქვს, უფრო მეტი შეიძლება გარკვეულწილად მატერიალური მდგომარეობიც გაუმჯობესოთ თუ არ იჩქარებთ რასაკვირველია. ხა აი აქ ეს არის ერთ-ერთი ცოტა ნეგატიური ტენდენცია წყალქვეშა დინება ამ პერიოდისაც ცოტა მეტი ასე ვთქვათ სწრაფად უნდა მაინც კუროს და საერთოდ არ ახასიათებს ეს მას, მაგრამ აი კვირაში ეს ტენდენცია ცოტა სისწრაფე მოემატებს. ამიტომ ვეცადოთ რომ არ იჩქაროთ, იმოქმედოთ თქვენი პრინციპით, საყვარელი პრინციპით, შვიდჯერ გაზომებთ ხელგაჭერი და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ რომ აქ ისევ და ისევ ერთ-ერთი პრობლემური ტენდენცია არის პარტნიორული ურთიერთობა. ეხება როგორც პარტნიორულ სასქვალო ურთიერთობებს, ეხება ეს ასევე პარტნიორულ საქმიან ურთიერთობებს, აქ ცოტა მეტი თავდაჭერა, დიპლომატია, მოთმინება საჭირო. თუ აქ ყველაფერი მოგვარებული გაქვთ, მაშინ მინდა გითხრათ, რომ სხვა კუთხით საკმაოდ კარგი იმპულსები გაქვთ ამ პერიოდში, იმიტომ რომ პერიოდი უფრო ჰარმონიული იქნება, რომელიც ხელს შეუწყობს უფრო მეტად თქვენი იდეების კონკრეტულ რეალიზაციას. მოულოდნელად შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანმა მიიღოს მაგალითად ფინანსური, ასე ვთქვათ, ან იპოვოს ახალი ფინანსური წყაროები, ან მემკვიდრეობაც კი მიიღოს და აქედან მიიღოს ასე ვთქვათ ფინანსური მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების შესაძლებლობა. ეს ის პერიოდია, რომლის მსვლელობისას შესაძლებლობა წარმატებისა ყველა დონეზე მაღალია. თქვენ ძალიან ორიგინალური იდეები გაქვთ და შეგეძლიათ არასტანდარტული მოქმედება, რაც ასე ვთქვათ მოწონებას შემოიტანს როგორც კოლეგების მხრიდან, ასევე ხელმძღვანელთა მხრიდან. ამიტომ ძალიან ისეთი ძველი იდეებიც კი, რომელიც თქვენ ადრე ვერ განახორციელებთ, შეიძლება აი ამ იდეების განხორციელების საშუალებაც კი მოგეცეთ ამ კვირის განმავლობაში. აი ამ მხრივ საქმიანი კუთხით პერიოდი კარგი, ერთადერთი ვიმეორებ წყალქვეშა დინება არის პარტნიორული ურთიერთობა. რომ აქ არ იყოს რაიმე დაძაბულობა, რათა ამან არ შეუშალოს ხელი თქვენ შემდგომ განვითარებას. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის შემდგომ კერჩხების ზოდიაქ უკავს ჩვენ. კერჩხებისთვის კარგი პერიოდია, ოღონდ არა ჯანმრთელობის კუთხით. ჯანმრთელობის ტონუსი ცოტა შემცირებული. ამიტომ ახლა მთავარი არ გაცივლეთ ინფექციური დაავადების წინაშე არ აღმოჩნდეთ, რათა ამან ხელი არ შეუშალოს მთლიანობაში საკმაოდ კარგ პერიოდში თქვენს აქტიურ მოქმედებებს. ამიტომ ცოტა დაისვენეთ დრო და დრო, ასე ვთქვათ, პროფილაქტიკა გამოიყენეთ ჯანმრთელობისა და შემდგომ, რომ ჯანმრთელობა იყოს მდგრადი. მაშინ მე მინდა გითხრათ, რომ გინდათ საქმიანი კუთხით, გინდათ სასკვალო კავშირების კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. აქ მოულოდნელობა
ურთიერთობები და სასიამოვნო მოულოდნელობები გააფართოვებენ თქვენ სოციალურ კავშირებს, ხელს შეუწყობენ საკმაოდ სტაბილური პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბებას. ძალიან კარგი პერიოდია ქორწინებისთვის, მოდით ვთქვათ ასე. ანუ ეს ის პერიოდია, რომლისთვისაც მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ შეიძლება პირად ურთიერთობებში და საქმიან სფეროშიც იყოთ ფრიად წარმატებული. მთავარია რა? ჯანმრთელობამ აქ არ გიმტყუნოთ, ამიტომ ჯანმრთელობა თუ იქნება მდგრადი, აი ამ კუთხით თქვათ პერიოდი საკმაოდ კარგია. მართალია ზოგიერთ შემთხვევაში მოგეხდებათ ყოველდღიური საქმეების, ზოგჯერ შეიძლება ცოტა მოსაწყენი საქმეების შესრულება, მაგრამ ესეც საჭირო იქნება მთლიანობაში თქვენი განვითარებისა და წინსვლისათვის. რა შეეხება ლომთა უმრავლესობას, მოდით დავუშვათ, რომ ლომებს უპირველეს ყოვლისა ჭირდებათ ყურადღება რის მიმართ? პირველ რიგში იმის მიმართ, რომ ზღვარ გადასულ ამბიციებში არ გადახვიდეთ. რატო? იმდენად კარგი პერიოდია, იმდენად კარგი შანსები აქვს, იმდენად დინამიურია, იმდენად იღბლიანია თქვენთვის, რომ თავარია ახლა ეს ზოგიერთ თქვენთაგანს თავში არ აუვარდეს, როგორც ლომებს ეს ტრადიციულად აქვთ, რომ იმპერატორთან ნიშანია, მოგეხსენებათ მეფეთან ნიშანია და ისედაც ამბობს, რომ მე ყოველთვის მართალი ვარ და მე ყველაფერი შემეძლია და მე ყველაზე კარგი ვარ. კი, ბევრი მაღალი პოტენციალის ტენდენცია გაგვთ და თვისება გაგაჩნიათ, მაგრამ ზოგჯერ ეს ამბიცია, რო იტყვიან, გადადის ზღვარს. ახლა აქ იმდენად მაღალია იღბლიანობა და იმდენად ადვილად შეგეძლიათ ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტა. აქ გზნობთ კოლეგების მხრიდან, ხელმძღვანელთა მხრიდან აშკარად დახმარებას და თანადგომას. ეს ის პერიოდია, რომელიც ხელუწყობს მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, საუკეთესო თქვენი საქმიანი თქვათ თვისებების გამოვლენა, შემოქმედებითი პროექტების რეალიზაციას, შეგიძლიათ სრულად გამოვლინოთ თქვენი ნიჭი და უნარი. ეს ის პერიოდია, როდესაც ქარიზმა მატულობს. და სხვა შორის მოვიტავშოთ, რომ ერთი რამ და გაითვალისწინოთ, თანმიმდევრული მოქმედება აუცილებელი, იმიტომ რომ აქ თუ თანმიმდევრულად არ იმოქმედეთ, შეიძლება ცოტა აერიოს თქვენი საქმეები და ამ მხრივ იყოთ ცოტა ყურადღებით, მაგრამ ის რომ დავუშვათ თქვენ წარმატებული ხართ და აქ შანსები წარმატებისა ყველა დონეზე გაქვთ ძალიან მაღალი, ეს უდავოა. რაც შეეხება ქალწული ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ მთლიანობაში პერიოდი ცუდი არა, ის ოღონდ არა ჯანმრთელობის კუთხით. ჯანმრთელობა შედარებით ასე ვთქვათ შესუსტებულია, ამიტომ მაგ ნუ გადაიტვირთებით, არის კომოქმედებებს მოერიდოთ. ზედმეტი პასუხისმგებლობა მაინც ეცადეთ, რომ საკუთარ თავზე არ აიღოთ და ამ ხრივ ასე ვთქვათ დავიცვათ საკუთარი თავი, მაგრამ საქმიანი კუთხით გარკვეული შესაძლებლობები აქ არის. რომელიც ხელს უწყობს თქვენი საქმიანი ასე ვთქვათ თვისებების მეტად გამოვლენას, ხელმძღვანელებმა შეიძლება მაგალითად აქ გარკვეულწილად სასიკეთო რაღაც იდეების შემოგთავაზონ და მატერიალიზაციად შემოგთავაზონ. არის ეს მომენტები, მაგრამ მაინც აუშვათ, რომ პირველ რიგში ჯანმრთელობას ყურადღება და აუშვათ ისიც, რომ კონკრეტული საქმეების მაინც პრაქტიკულ რეალიზაციის კუთხით ცოტა შეიძლება მეტი სირთულეები წარმოიქმნას. ანუ მოდით ასე ვთქვათ, რომ შეიძლება მეტი ძალისხმევა დაგჭირდეთ ელემენტარული იდეების განხორციელების კუთხით, ან რაღაცა წინაღობები შეიქმნას მოულოდნელი, რომელიც წინასწარ განსაზღვრული არ ქონდა თქვენ. აი ასეთი საქმიანი კუთხითაც კი მცირეოდენი, მაგრამ გარკვეული პრობლემები შეიძლება წარმოიქმნას და ამისთვის ვიყოთ მზად. მაგრამ თავარი ყურადღება ესე იგი ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა. რაც შეეხება ახლა სასწორი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ სასწორებმა ყურადღება უნდა მიაქციონ რას? შემდეგ კვირის განმავლობაში იმას, რომ პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესოა, ამიტომ არ გაქვთ უფლება სეზარმატისა, უსაქმურობისა და არაფრის კეთებისა. აქ მაქსიმალურად ეცადეთ, რომ იყოთ ინფორმირებული, იმიტომ რომ ინფორმაციის ცოდნა გადაცემის უნარი გაქვთ კარგი და სწორედ მიიღებთ იმ ინფორმაციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი შემდგომი წარმატებებისათვის. ეს ის პერიოდი, როდესაც თქვენ შეგიძლიათ ძალიან კარგი სარფიანი გარეგებების მოწყობა. ეს ის პერიოდი, როდესაც შეიძლება ახალი თანამდებობა მიიღოთ. ანუ თქვენ შეგიძლიათ ამ პერიოდში სხვაშორის ინტელექტუალური პოტენციალი ახლებურად და საინტერესო და ორიგინალურად გამოავლინოთ, რაც რასაკვირველია გამოიწვევს სხვათა მხრიდან, ასევე თქვენი პატივისცემის ზრდას. მაგალითად, საგანმანათლებლო სფეროში, სამეცნიერო კვლევით სფეროში შეგიძლიათ საკმაოდ დიდი წარმატების მიღწევა ამ პერიოდის განმავლობაში. ხელს უწყობს ეს პერიოდი მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, ძალიან კარგი იგი რომანტიკული კავშირებისა და არსებული ურთიერთობების გასაუმჯობესებლად. ერთი სიტყვით, გინდათ ხაშკოლებების დასადებად, გინდათ უცხოეთთან ურთიერთობების კუთხით პერიოდი მრავალმხრივი და ძალიან საინტერესოა. ამიტომ შანსები წარმატებისა, იღბლიანობის ტენდენციები საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება შილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აი ვინ არის მთავარი ფავორიტია შილდოსანი, მაგრამ შილდოსნამდე მოდით არ გამოგჩეს მორიელი. მორიელი უნდა გავნიშნოთ, რომ დინამიურია საკმაოდ, მაგრამ მაინც ერგო ტონუსი ცოტა შემცირებული. ამიტომ მორიელს მე ვთხოვ ცოტა მეტად დაისვენონ. აქ გამოყონ დრო იმისთვის, რომ დაისვენონ, რაღაცა სასიკეთო ვთქვათ მოვლენების წინაშე დადგნენ, ანუ სასიამოვნო ადამიანებთან გქონდეთ ურთიერთობა. ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას თქვენი ფინანსური მდგომარეობა ცოტა არა
არასტაბილურია. მათ შორის შეიძლება პარტნიორთა არასწორი მოქმედება შეიძლება გახდეს ამის ერთ-ერთი მიზეზიც. ეს ის პერიოდი, რომლის შეუძლებელს უმჯობესია მოერიდოთ სარისკო მოქმედებებს და კაპიტალ დაბანდებებს. ზედმეტ ხარჯს, მოდი ვთქვათ ასე. აქ შეიძლება ეს ყველაფერი წინა პლანზე წამოიწიოს და უფრო მეტიც ადვილად ნუაყვებით სხვათა თქვენს ქებადიდებას. იმიტომ რომ ამან შეიძლება ხელი შეუშალოს საღი ლოგიკური აზროვნების უნარის გამოვლენას თქვენში. აი ეს წყალქვეშა დინებები თქვენ ყურადღებას და თან თუ ამას დავამატებთ იმას, რომ ჯანმრთელობაც არასტაბილურია, ვეცადოთ მაინც რომ ეს კვირა კი შეიძლება საქმიანი კუთხით გავიაროთ აქტიურად, მაგრამ ზედმეტი გადათვირთვის და ზედმეტი სარისკო მოქმედებების გარეშე და ზედმეტი ხარჯის გარეშე თავისთავად. ესე იგი, მევადაკით, ყველაზე ღირებულიანი ნიშანს ეს არის შვილდოსნის ზოდიაკოთ, ამით უმეტეს დღეს მოვთქვათ უბრალოდ ხვალ პლანეტა მერკური, გონების მმართველი პლანეტა და ინტელექტის ასევე გადაინაცვლებს სწორედ შვილდოსნის ზოდიაკოში და მზე ისედაც შვილდოსანშია და კიდე მერკური შეუერთდება, ანუ შვილდოსნების დროა. რადიკალურად კარგი, ანუ აქ თქვენ მოგეცემათ საშუალება აშკარად აღმოჩნდეთ აღიარების დაფასების წინაშე. ეს ის პერიოდი, როდესაც ძალიან დინამიური ხდებით, ძალიან აქტიური, ძალიან ენერგიული, დაუღალავი, მოითქვათ ასე, ფრიად კონტაქტური, კომუნიკაბელური, უმაღლესი ლოგიკური აზროვნები და გონება מחვილობის გამოვლენით. ეს ის პერიოდი, რომელსაც ყველა იმ ნეგატიურ ტენდენციებს, რომელიც აქამდე გიშლიდათ ხელს წინსვლაში, მაქსიმალურად ფაქტობრივად მოიშორებთ. შეიძლება ესე თქვათ. და ეს ის პერიოდი, როდესაც ინდივიდუალური საქმიანობა და შემოქმედებითი თავისუფლება შეერთება თქვენში. ეს ხელს შეუწყობს თქვენს სულიერ ზრდას და განვითარებას. და ამავდროულად არაერთი საინტერესო ღირებულიანი შანსები ხელს შეუწყობენ თქვენს ცვლილებებს, როგორც შინაგან, ასევე გარე, ასე ვთქვათ, სამყაროსადმი ცვლილებას. ყოველ შემთხვევაში ეს არის როგორც შინაგანი ტრანსფორმაციის, ასევე კარიული წინსვლის, მატერიალური მდგომარეობის გამარჯვების კუთხით, უცხოეთთან აქტიური კონტაქტების კუთხით და საქმიანი კუთხით ფრიად წარმატებული თქვენთვის პერიოდი, რომელიც ითხოვს ფრიად აქტიურ მოქმედებას ასევე თქვენი მხრიდან. რაც შეეხება თხის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აქ პირიქით რთული პერიოდია, თუმცა არა კონტაქტების კუთხით. რთული პერიოდია ჯანმრთელობის კუთხით. ჯანმრთელობა არ ამდგრადია, ამიტომ ჯანმრთელობას გავუთხევდით. ნუ გადატვირთავთ მას, სარისკო მოქმედებებს აქ მაქსიმალურად მოერიდოთ და ამ მხრივ იყო ცოტა მეტად თხილა და ყურადღებით. ვეცადოთ ესე იგი თხის თხოვ აქ ამ პერიოდის განმავლობაში რას, რომ ამავდროულად ესე იგი შეუხამოს დასვენება და აქტიური მოქმედება. აქტიური მოქმედება რაშია საჭირო? კონტაქტების კუთხით. აი ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი მრავალფეროვანი კონტაქტების, შეხვედრებისა და მოლაპარაკებებისთვის. აი მხრივ ძალიან დინამიური და რატოა საინტერესო, იმიტომ რომ აქ შეიძლება შეხვდეთ ის ადამიანებს, რომლებიც შემდგომ პერიოდში ხელს შეუწყობენ თქვენი იდეების მეტად რეალიზაციას, თქვენს გვერდით თანადგომას. ამიტომ ეს ის პერიოდია, რომელსაც არ უნდა დაიშუროთ დრო, ენერგია, სწორედ კონტაქტების, შეხვედრებისათვის, არა ამიტომ საკუთარ თავთან არ უნდა განმარტოვდეთ. ამ მხრივ ეს პერიოდი არ არის სასიკეთო, მაგრამ ის რომ თორდათ რომ აუცილებლად უნდა დაისვენო და ჯანმრთელობას მისცეთ, ასე ვთქვათ, ორგანიზმს აღდგენის საშუალება და ხარჯული ენერგიისა, ეს კი აუცილებელია. იმიტომ სხვანაირად თუ გადაიღალეთ, მაშინ უკვე ეს კონტაქტებიც არ მოგიტანთ იმ, ასე ვთქვათ, შედეგებს, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ და მაინც გახსოვდეთ, რომ ჯერ კიდევ ფარული მტრეები, ჭორები, ინტრიგები, თქვენ საწინააღმდეგოდ მოქმედებენ ამ პერიოდში, ამიტომ გაასაიდუმლოეთ ნებისმიერი, ვთქვათ, ინფორმაცია წინ და წინ ნუ გათქვათ ნურაფერს და მიაქცეთ ყურადღება მაინც ფარული მტრების მოქმედებას თქვენს ზურგს უკან. რაც შეეხება მერწყულებს, ნუ დავუშვათ, რომ აქტიური ურთიერთობების პერიოდია, მოგზაურობის პერიოდია, შეხვედრების და მოლაპარაკებების პერიოდია, უფრო მეტიც აქ ახლობლები, ნაცნობები ხელს შეუწყობენ ასე თქვენი პრობლემების მეტად გადაწყვეტას, მხარდაჭერას. ეს ის პერიოდია, რომელსაც თქვენ მოგეცემათ საშუალება გარკვეული იდეების რეალიზაციისა და ამასთან ერთად აუშვოთ ისიც, რომ ახალი პერსპექტივები ჩნდება, რომელიც უკვე მართალია შემდეგი წლის განმავლობაში მოხდება მათი რეალიზაცია, მაგრამ ისინი უკვე ჩნდებიან, მათი დასახვის ტენდენცია ჩნდება, მათი რეალიზაციის ტენდენცია ჩნდება, ეს ყველაფერი უკვე ამ კვირიდან დაისახება, უკვე რეალურად მატერიალურ დივიდენდებსაც მოგვიტანს უკვე შემდეგი წლის განმავლობაში. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს მთლიანობაში, კარგი პერიოდია თანამშრომლობისათვის, კარიული განვითარებისათვის, საზოგადოებრივ კონტაქტებში ჩართვისთვის, ინტუიცია საკმაოდ მაღალია, რომელიც ხელს ჩვენს კონტაქტების დროს სწორ ურთიერთობებს და სწორი ნაბიჯების გადადგმას, რის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ საკამათო ან კონფლიქტური სიტუაციებისთვის გვერდის ავლა და პრობლემებიდან სხვათვის მინიმალური დანაკარგებით გამოხვალთ. ეს ის პერიოდია, რომელსაც თქვენ გრძნობთ ხარდაჭერას, ახლობლების მხრიდან, მეგობრების მხრიდან, კოლეგების მხრიდანაც კი, რაც ხელს შეუწყობს მეტად თქვენი იდეების რეალიზაციას და კარიერულ განვითარებას. ამიტომ ეს პერიოდი მთლიანობაში აქტიურია, მაგრამ მთავარია, რომ ხა თქვენ აქ
არ აყვეთ ზედმეტ გადატვირთვას, იმიტომ რომ მაინც ენერგოტონუსი შემცირებულია, ეს გახსოვდეთ და ამიტომ ნუ გადაიტვირთებით ზედმეტად. და ამ მხრივ იყო ცოტა ასე ვთქვათ დასვენების საშუალება მივცეთ, მოდი თქვათ ასე საგუთარ ორგანიზმს, რათა გადატვირთვამ არ შექმნას დამატებითი პრობლემები. ამ კუთხით ვიყო ცოტა ყურადღებით. ეს 12 ზოდიაქოს ნიშანი და მათი ტენდენციები შემდეგი კვირის განმავლობაში. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ აი გუშინდელ გადაცემას ვინც უყურა, იქ ესე იგი იყო საუბარი იმაზე, რომ აი ეკა კვარაცხელიან ფენშუის ოსტატ მაჩვენა საინტერესო რამდენიმე ასე ვთქვათ ნიმუში იმისა, თუ რა უნდა ატაროთ, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ბრელოკი იყო და შემდგომ, როგორც საუკეთესო თილისმები და ამულეტები შემდეგი წლისთვის და მივხვდით ვისთვის და როგორ და შემდგომ და ნუ იქ მე სკოლა დაუსვით, იმიტომ რომ მე უკვე იცი მაყურებელთა კითხვები ძირითადად უკვე გამოცდილებიდან გამომდინარე, ნუ კითხვა ესეთ რომ სად შეიძლება შევიძინოთ და მან თქვა რომ აი თუ შეგვეხმიანებიან, აი ჩვენს დავეხმარებით ამის შეძენაში. ესე იგი თუ თქვენ ეს ბრელოკები და ისე თქვენ ნიმუშები ფენშუის გინდათ, მაშინ შეეხმიანეთ ესე იგი შემდეგი ტელეფონის ნომრით 568 14 04 56. ვიმეორებ 568 14 04 56 და ეკა კვარაცხელია ფენშუის სპეციალისტი დაგაკვალიანებთ ამ კუთხით და თუ გაინტერესებთ ასევე თვით ფენშუის თქვენი სახლის ფენშუი რას გვია აქ მასზე უკეთესი ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში ვინ იქნება ვინც მოგცემ დროულ და კარგ ასე ვთქვათ რჩევებს. მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო რჩევები მისცა ერთ-ერთ პიროვნებას აი წინა კვირის განმავლობაში ეკამ, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ თურმე ის იმ ადამიანს ეძინა გეოპათოგენურ ზონაში. და არა მარტო სიზმრები ჰქონდა ცუდი, არამედ უიღბლობის ტენდენციები იყო მაღალი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ნეგატიური ზონა იყო. და იყო ძალიან საინტერესო ის რომ აი ერთი კვირა გავიდა, ხო, ეს პოზიცია შეიცვალა, იქიდან საწოლის პოზიცია შეიცვალა, გარკვეული დამხმარე ატრიბუტები დაიდო დაცვისთვის და ერთი კვირის განმავლობაში ესე იგი ეს პიროვნება აი გუშინ ურეკავს და უბნება რომ ძილის გაუმჯობესდა და გარკვეული ისეთი შესაძლებლობები რაც მას ჰქონდა და რაზეც უარს ეუბნებოდნენ სამსახურთან დაკავშირებით, აი იმაზე ახლა უთხრეს ასე ვთქვათ დადებითი პასუხი და იყო ძალიან ბედნიერი და ძალიან გახარებული. ერთ კვირაშიც კი ენერგიამ უკვე დაიწყო რადიკალური ცვლილებები. ამიტომ ამ ტელეფონის ნომრით შეგიძლიათ მას შეეხმიანოთ და ძალიან ბევრ სასიკეთო ასე ვთქვათ ცვლილებებს შეეთყობთ ამის შემდეგ თქვენს ცხოვრებაში. ეხლა მოდით მიაქციოთ ყურადღება შემდეგი კვირის თქვა ზოგად ტენდენციებს, რა ტენდენციები აქვს მოსაუდნელი, მაგალითად ხვალინდელი დღე, ეს არის 9 დეკემბერი, ორშაბათი დღე, გეომაგნიტურია ჩემკარგებო, რაც ნიშნავს იმას, რომ მეტად შეიძლება პრობლემები შექმნას ადამიანის გულსიზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს მიზეზი თავისტკივილებისა, უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული მოვლენებისა. ასეთ შემთხვევაში მეტად გამოვიყენოთ რა სკოლია წამლის პროფილაქტიკა, შეიძლება ის და გვარად და დავისვენოთ თქვენ ურთიერთობა იუმორთან, სასიამოვნო ადამიანებთან, რათა ამით უფრო გვერდი ავუაროთ ამ გეომაგნიტურ ტენდენციებს, ესე იგი ხვალინდელი დღისა. და რა სკოლა არტერიული წნევა პირველ რიგში უნდა ვაკონტროლოთ, რომ აქ დროულად ასე ვთქვათ მივიღოთ ზომები. მოერიდეთ ხვალ 9-ში ორშაბათს მოუფიქრებელ სპონტანურ მოქმედებებს. ძალიან კარგია სამაგეროდ ყოველდღიური გეგმაზომიური მუშაობა. ეს არის პატიების და ურთიერთობების აღდგენისთვის ერთ-ერთი საუკეთესო დღე. კუროს და მშვილდოსთვის ზოდიაქოს ნიშნი დავადებულები ხვალ იქნებიან ძალიან აქტიურები, თუმცა ცოტა ნევროზულობაც გამოვლინდება მათ ხასიათში, მაგრამ ხვალ მთავარი მოვლენა მაინც არის სხვა რა. ცისკაბადონზე ინტელექტის და გონების კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკური გადაინაცვლებს მშვილდოსნის ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 29 დეკემბრამდე. და რაც ამ ზეგავლენის შედეგად ამ პერიოდის სვლელობისას განავითარებს ადამიანებში გონება מחვილობას, კონტაქტურობას, ლინგვისტურ მონაცემებს, კარგ ორგანიზატორულ მონაცემებს, გააღვევს ოპტიმიზმს, მაგრამ რასკოლია გააღვევს მშვილდოსნის ნეგატიურ თვისებებსაც, რაც კონკრეტულად ეგოიზმს, სარკასტულგესლიან გამოთქმებს, სულსტრაფობას, უღერათობის ტენდენციას ხასიათში, რაც ითხოვს რასკოლია მეტ ყურადღებას. ის პოზიტიური განმავითაროთ, მაქსიმალურად გამოიყენოთ, აი ეს ნეგატიური რას უკვე კონტროლქვეშ უნდა მოვაქციოთ, როგორც თქვა, ხელის შემშლელი ფაქტორები, აი რადგან 29 დეკემბრამდე პერიოდში. შემდგომ 10 დეკემბერი, ეს უკვე სამშაბათი დღეა, აქ ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი. იცით ეს პერიოდია, რომლის ველობისას ვარაუდობთ მთვარის ენერგია ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში, ну მაგალითად თუნდაც მოდუნების ფონზე არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისაც ითხოვს ამ პერიოდში, ანუ ეს არის რა პერიოდი, დილის 5 საათიდან 13 საათიდან 20 საათამდე, საღამოს 20 საათამდე 48 წუთამდე განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან სწორედ ამ მოვლენების მიმართ. ეხლა ხვალ უფრო ზეგ 10-ში სამშაბათს დაიცავით ჰარმონია კოლეგებთან ურთიერთობაში, დაეხმარეთ პარტნიორებს.
კარგი დღეს ვეჩვენს სასიყვარულო ურთიერთობებისათვის, ქორწინებისათვის, კულტურულ გასართობი ღონისძიებებისათვის. რაც შეეხება 11 რიცხვს, ეს არის 11 ოთხშაბათი, დეკემბრის, აქაც გეომაგნიტური გვაქვს დღე, ამიტომ მეტად ისე იგი წამლების პროფილაქტიკა თვალსაჩინოა და თუ იქნა არტერიული წნევის ცვლილება და ასე შემდგომ, და მშვიდად გავიაროთ ამ კუთხით ეს დღე თუ რაღაცა იგზენით, ასე ვთქვათ, დისკომფორტი და ასე შემდგომ. მოერდეთ ფულის უაზროდ ხარჯვას და ავანტიურულ მოქმედებებს, რის ტენდენცია 11-ში მოიმატებს. და ამ დღის წვრილმანი ტექნიკური პრობლემები შეიძლება შემდგომ გახდეს ავარიების მიზეზი, ანუ მძღოლება ყოველივე ამას უნდა მეაქციონ ყურადღება, რა ხდება თქვენს მანქანაში, რა ხმებია და შემდგომ ყველაფერს ამას მეაქციეთ ყურადღება 11 ამ ხრივ ძალიან საყურადღებოა. სამაგროდ კარგია 11 ახალი ცოდნის შესაძენად, ახალი საქმის დასაწყებად, მაგრამ მოვერდოთ ოთხშაბათს უჰაერო სივრცეებს, სიმძიმეების აწევას და კონფლიქტურ ადამიანებთან ურთიერთობებს, რისი ტენდენცია საკმაოდ მაღალი იქნება. ეს ყოველივე ოთხშაბათს. რაც შეეხება ხუთშაბათს, აი ხუთშაბათის სავსე მთვარეობა, ეს არის 12. სწორედ დეკემბერი სავსე მთვარეობა, იცით, დაძაბული დღე აქვს, მზის და მთვარის ენერგიათა დაპირისპირება ხდება მშვილდოსნის ტყუპების ზოდიაქალურ ღერძზე, რაც მეტად განაპირობებს ტრამბულობას, ავარიულობას, სხვადასხვა სახის თუნებებს, შეცდომებს, ჯანმრთელობის გაუარესებას, ზოგიერთ შემთხვევაში აგრესიის ან დეპრესიის გამოვლენას ადამიანებში და სხვადასხვა ნეგატიურ ტენდენციებს. ამიტომ სიტყვებს რას ყველა განსაკუთრებულ ყურადღებას. ყველასგან აქ ნუ გადაიტვირთებით, ახალ საქმეს ნუ დავიწყოთ, სარისკო მოქმედებებს მოერიდოთ, ეცადოთ მშვიდად გავიაროთ, ეს არის კოსმიური გამოცდის თუნებებზე, კოსმიური გამოცდის ერთ-ერთი რთული დღე. თუმცა სიტყვებს რას? არა პანიკას და არა რაღაცაში ის, არამედ სიმშვიდეს, პირიქით ჰარმონიულ, ასე ვთქვათ, სიტუაციის შექმნას განსაკუთრებული, არაფერი მნიშვნელოვანი განსაკუთრებული სარისკო აქ არ დავიწყოთ, არამედ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები აქ არ მივიღოთ. ჩვეულებრივად მშვიდად, კარგად გავიაროთ ეს დღე. პირიქით, რაც მეტ სიყვარულს გავუშვებთ კოსმოსში, მით მეტად, ასე ვთქვათ, გაანეიტრალებთ ყველა ამ დღის ნეგატიურ ტენდენციებს და აქ ამ დღის განმავლობაში ნოენდობით საუბარს სიყვარულზე და ფინანსებზე. აკონტროლეთ თქვენი ემოციები და მოერიდეთ, ასე ვთქვათ, ფინანსურ ოპერაციებზე, იმიტომ რომ აქ პროვოკაციების ტენდენცია საკმაოდ მაღალია. ძალიან კარგი იქნება თუ ხუთშაბათს თქვენ შეძლებთ რელაქსაციას, ანუ მოდონებას. რაც შეეხება 13 რიცხვს, 13 დეკემბერი, ეს არის პარასკევი დღე. აქ მეტი დრო უნდა დაუთმოთ უფროსი თაუზვის ნათესავებთან ურთიერთობას, იყავით მეტად თავდაჭერილები, მშვიდად იმოქმედოთ, ნუ ჩქარობთ, მოერიდეთ აქ ყველა სახის კონფლიქტურ და სტრესულ სიტუაციას, რომლის ალბათობა აქ მაღალია. 14 რიცხვი ეს არის შაბათი დღე, აქ ჩვენ გვაქვს გეომაგნიტური დღე პირველ რიგში. ეს ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ აქ მეტად შეიძლება თავის კივილებმა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებმა იცინონ თავი და ამიტომ აუცილებლად აკონტროლეთ წნევა და თუ საჭიროა გამოიყენეთ წამლის პროფილაქტიკა, შეძლებს და გვარად მეტად დაისვენეთ. და მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდის შაბათს ითხოვს ყურადღებას 19 საათი 56 წუთიდან ღამის პირველ საათამდე გასტანს იგი. აი ამ დროს სწორედ უარყოფითი მთვარის ენერგია ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი, ნამდვილად თქვა ასე ტრაუმებისა და ავარიებისა, ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან და აუნიშნოთ კიდევ 15 რიცხვი, ეს არის კვირა დღე. აქ ჩვენ ასე მართულობა დაკარგული მთვარის პერიოდი, ოღონდ ღამის საათებში უფრო მეტად, ნუ ეს თქვა ღამის პირველი საათიდან დილის 8 საათამდე გასტანს იგი და აქაც მძღოლებს ქვეითად მოსიარულეს სჭირდება ცოტა მეტი ყურადღება. სამაგეროდ 15 შემდეგი კვირა დღე ძალიან კარგი ექსკურსიებისთვის, თუმცა ზედმეტად ეხლა ნუ რაფერს ნუ დაგეკმათ, უფრო სპონტანური იმპროვიზაცია იქნება. მისაღები აკონტროლეთ თქვენი აზრები და დაეხმარეთ სხვებს. კარგია 15 წუთში ქორწინებისათვის, ამ პლასტორისით ეს დღე საკმაოდ კარგია. ეს შემდეგი კვირის ტენდენციებია და დარჩენზე ჩვენ ვისაუბრებთ ცოტა ხანში, ახლა ჩვენ გვაქვს სარეკლამო ტიხარი, ამის შემდგომ შევხვდებით ერთმანეთს და ისევ ვისაუბრებთ დარჩენ თემებზე. ჩვენს ეთერშია რეკლამა. ეთერში ვართ, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ვარსკვლავები გვანცნობენ, ვსაუბრობთ ასტროლოგიაზე და ჩვენს მინდა ვისარგებლო ახლა შემთხვევით, სანამ დარჩენ თემებს განვიხილავ და მინდა მივულოცო დღეს დაბადების დღეა ბესო კალანდაძეს გახსოვთ თქვენ 75-ის ლეგენდარული მომღერალი, კარგი მამა, კარგი მეუღლე, კარგი მეგობარი, მშვენიერი პიროვნება, მშვილდოსანი, ტიპიური თავისი აქტიურობით, თავისი კეთილშობილებით, თავისი ოპტიმიზმით, ხასიათისა მე მინდა ბესოს უსურვო ყოველივე კარგი, წინსვლა წარმატებები და მივულოცო კიდევ ერთხელ ბესო კალანდაძეს დაბადების დღე. ეხლა გავაგრძელოთ ჩვენი ასე ვთქვათ საინფორმაციო ასტროლოგიური
მსჯელობა და პირველ რიგში ესე იგი აქ მე მინდა ფინანსებს მიაქციო ახლა ყურადღება ფინანსური რიტუალები რომელიც ბევრს საინტერესებს თქვენთაგანს და ამაზე ძალიან ბევრი კითხვა და პირველ რიგში ესე იგი შემდეგი კვირის განმავლობაში ხა დრო მაინდა-მაინც არ არის სასურველი კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ მაგრამ გამომდინარე იქედან რომ ზოგჯერ ვიყურები ღამე შუაღამეზე გადავხედავ ხოლმე ქალაქს და ნახევარი თუ არა მეოთხედი ქალაქი სულ სინათლით არის სავსე კორპუსები მათ შორის ესე იგი ძალიან ბევრს არ ძინავს ღამე ესე იგი აქვთ ამის საშუალება ამიტომ ეს ალბათ მათთვის იქნება მხოლოდ განკუთვნილი ინფორმაცია ესე იგი დრო ცოტა ცუდია მაგრამ მაინც უნდა გითხრათ და ვინც შეძლებთ ნუ გააკეთებთ ამას ესე იგი აქ ჩვენ გვაქვს ანგელოზის დროზეა საუბარი არა ფინანსებზე არამედ ანგელოზის დროზე თუმცა თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს ფარველ ანგელოზს თხოვოთ რაიმე ან დაუშვათ ამ პერიოდში თუ რაიმე კარგს გააკეთებთ აქ იგრძნობთ აშკარად ფარველი ანგელოზის დახმარებას აი რა დრო გვაქვს ჩვენ ასეთი ანგელოზის საათის კუთხით 9-ში მაგალითად ხვალ ღამის 2 საათი 32 წუთიდან ღამის 3 საათამდე 14 წუთამდე გვაქვს ანგელოზის საათი 10-ში სამშაბათს ღამის 2 საათი 28 წუთიდან ღამის 3 საათამდე და 9 წუთამდე 11-ში ან 4 შაბათს ღამის 2 საათი 25 წუთიდან ღამის 3 საათამდე 6 წუთამდე ანგელოზის საათი 12-ში ღამის 2 საათი 21 წუთიდან ღამის 3 საათამდე და 2 წუთამდე ასევე 13-ში პარასკევს ღამის 2 საათიდან 17 წუთიდან ღამის 2 საათამდე 58 წუთამდე ანგელოზის საათი 14-ში შაბათს ღამის 2 საათიდან 14 წუთიდან ღამის 2 საათამდე 55 წუთამდე და 15-ში შემდეგ კვირა დღეს ანგელოზის საათი იწყებს სამოქმედებას ღამის 2 საათზე 10 წუთზე და გასტანს 2 საათამდე 52 წუთამდე ეს რაც შეეხებოდა ანგელოზის საათს ახლა მე თანდათან უნდა მოგაწოდოთ ასე ვთქვათ ინფორმაცია მომავალი წლის ზოგადი ტენდენციების შესახებ თუმცა კიდევ ერთხელ ესე იგი მინდა შეგახსენოთ რომ ყველა სახის ფენშუის ატრიბუტები რომელიც ჩვენ დაგეხმარება მომავალ წელს მეტად ასე ვთქვათ მომავალ წლის მასპინძლის ანუ ვირთხის წელიწადის კეთილგანწყობაში და ყველა ის ატრიბუტი რომელიც ასევე დაკავშირებული იქნება თქვენ ხედავთ აი აქ არის ვირთხის გამოსახულება აქ არის განეშა აქ არის უამრავი სხვა ატრიბუტი საინტერესო ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ შეეძინოთ მაღაზია ლინდაოში რომელიც მდებარეობს თბილისში ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერში ალექსანდრე ჭავჭავაძის და გრიბოედოვის კვეთაზე ანუ ოპერის ზევით რა ეს ქუჩა ეს არის ალექსანდრე ჭავჭავაძის სწორედ აი აქ და ახლა მოდით აღვნიშნოთ უკვე რა ტენდენციები გველოდება 2020 წლის მინდა ზოგადი ასტროლოგიური პროგნოზი, საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი შემოგთავაზოთ ახლა ზოდიაქოს ნიშნებზე თანდათან ჩვენ გვექნება კიდევ საუბარი რასაკვირველია, მაგრამ პირველ რიგში ზოგადი პროგნოზი რა ტენდენციები მოსაოდნელი და აი დავიწყოთ იმით რომ 2020 წლის 25 იანვარს ანუ პირველ ახალმთვარეობაზე მომავალ წლისა ყვითელი ფერის მიწის სტიქის ტახი ჩინურად და იაპონურად ღური დაგვექნებს ხელს და დაგვემშვიდობება ხოლო წლის ძალაუფლებას გადასცემს თეთრი ანუ ვერცხლისფერი ლითონის სტიქის ვირთხას რომელიც ამით გახსნის კაცობრიობის ისტორიაში ახალ 12 წლიან განვითარების ეტაპს რაც ასევე ფრიად მნიშვნელოვანია ანუ ეს მოვლენები რომელიც წელს განვითარდებიან ეს გადაწყვეტილებები რომელსაც წელს მივიღებთ დის ზეგავლენას მოახდენა უახლოეს 12 წელიწადზე ჩვენი ცხოვრების ამიტომ ზამშვენ რომ მომავალ წელს სერიოზული შესაბამები არ დაუშვათ ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ წელიწადი ურთულესია და მე მგონია რომ ბოლო 12 წელიწადში იქნება ალბათ ყველაზე რთული წელიწადი და აქ ჩვენ ხუმრობთ ხოლმე მინდა გითხრათ თანამშრომლებთან ერთად რომ როცა მეკითხებიან მე ვეუბნები თუ აი ამ შემდეგ წელიწადს გადავიტანთ ესე იგი იმის შემდეგ დაგვიწყება აღორძინება ну ეს ხუმრობით რასაკვირველია მაგრამ მაინც რაღაცა ხორობაში არის რაღაც მარცვალი სიმართლისა ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ მომავალ წელს სერიოზული შესაბამები არ დაუშვათ იმიტომ რომ შემდგომ 12 წელიწადზე უკვე ზეგავლენას მოახდენს თეთრი ფერის ვირთხა და მის წელიწადი წარმოადგენილია 2-2-იანი და 2 ნულით ანუ 2020 ნუმეროლოგიური პრინციპიდან გამომდინარე, ასეთ შეხამება ითვლება მისტიკურად, აღმოსავლეთში და ეპოქალურად. წარმატების ფორმულა ვირთხის წელიწადში ესეთია: ინტელექტი პლუს სიფრთხილე, აქ შედის ინტუიცია, პლუს პრაგმატიზმი. აი ეს თვისებების გამოვლენა არის წარმატების მთავარი ფორმულა მომავალი წლის განმავლობაში. ვინც ამას შეძლებს, იქნება წარმატებული. და ახლა თუ ამას დავუმატებთ ისიც, რომ გამარჯვების მმართველი პლანეტები იუპიტერი ფაქტობრივად უკვე გადავიდა და მთელი წლის განმავლობაში იქნება თხისქას ზოდიაქოს ნიშანში, ესე იგი ამ თვისებებს თუ დაემატება თხისქას ორგანიზებულობა, დისციპლინა, შეუპოვრობა, მიზანსწრაფვა, მოთმინება, ფულის კარათიანი ხარჯვა-გადაწლების უნარი, შრომის უნარიანობა, აი ეს კომბინაცია თვისებების ეკნება თავრესი მომავალ წელს. ანუ ვინც ამ თვისებებს გამოავლენს, ის იქნება უპირველეს ყოვლისა ყველაზე მეტად წარმატებული.
ვირთხა ყველასგან მოითხოვს სამართლიანობის გამოვლენას, ხასიათით იგი უკომპრომისოა, ზოგჯერ მოემატებს ავტორიტარიზმი, აქედან გამომდინარე, რომელსაც აკლია ცოტა დიპლომატიურობა, ვირთხა მაინც დიპლომატიურობით არ გამეხატება, ამ მხრივ უფრო პირდაპირია იგი. ვირთხა არ ელოდება იღბლის საჩუქრებს, იგი ყველაფერს აღწევს შრომის უნარიანობით, მიზანსტრაფით, ინტუიციით, დებისკობით, ვერ იტანს ზარმაცებს, ამიტომ ზარმაცე მომავალ წელს უნდა იყოს გამორიცხული. პატივს სცემს ტრადიციებს და წეს-ჩვეულებებს, ხო ჩვენ ტრადიციონალისტია მინდა აღვნიშნო, ოჯახის ინსტიტუტი, ამიტომ მომავალ წელს უფრო მეტად იქნება წამოწეული წინა პლანზე. ცდილობს რომ ყველაფერი, რასაც იშოვოს, წაიღოს თავის სახლში, ანუ ბუნაგში. და ამიტომ ვირთხას ყოველთვის ხო ჩვენს მინდა გითხრათ რომ სურსაც ანოვაგე ყოველთვის აქვს, რაც უნდა რთული პერიოდები იყოს და წლები ყოველთვის შემონახული ნიშანია. და აქედან გამომდინარე, იგი პირველი გზნობს ინტუიციურად ხიფათს, აი პირველი გარების გემი და რომელიც უნდა ჩაიძიროს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია ინტუიცია, ძალიან ხშირად ეხმარება კრიტიკულ და კრიზისულ მდგომარეობაში მას. 2020 წლის მნიშვნელოვანი მოვლენები უკვე იანვრიდან გახდება თვალშისაცემი თითოეულ ჩვენთაგანისათვის. მართველი ძალაუფლება უკვე ამ პერიოდში დაეწყებს პოზიციების გარკვეულწილად დაკარგვას, ხოლო ახალი ორიენტირების ძიება საკმაოდ რთული იქნება. თებერვლიდან შავი მთვარე, ეგრეთ წოდებული მაცდუნებელი ძალა ლილიტი 9 თვით გადაინაცვლებს ვერძის ზოდიაქოში, ანუ აქ ტოვებს უკვე თევზების ზოდიაქოს, თევზები ამოისუნთქავენ, სამაგიეროდ ვერძებს დაუდგება საკმაოდ რთული პერიოდი, იმიტომ რომ 9 თვე უკვე ვერძის ზოდიაქოში იქნება. ლილიტი თავისი ცდუნებებით, პრობლემებით, შეცდომებით და ასე შემდგომ და ამას თუ დავამატებთ იმას, რომ ზაფხულში კიდე მას მარსი დაემატება, კიდევ ერთი ბოლოტი პლანეტა და მათი შეერთება მოხდება, ეს ვერძის ზოდიაქოში ხდება რსკვლია, ვერძებს საკმაოდ დიდი კოსმიური გამოცდები ელით მომავალ წლის განმავლობაში. და ამქედა გამომდინარე, აი 9 თვით ვერძის ზოდიაქოში ლილიტის გადასვლა ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის გარეთ და შიგნით მოიმატებს საბრძოლო, განწყობა და აგრესიულობა, ვერძი ხო ყველაზე აგრესიული ნიშანია. საერთო დაძაბულობა კი განსაკუთრებით გამხილდება წლის მეორე ნახევარში, როდესაც შავ მთვარეს ვერძის ზოდიაქოში შეუერთდება ომის მმართველი და აგრესიის მმართველი პლანეტა მარსი. პლანეტა ურანის ზეგავლენა, რომელიც ახლა კუროს ზოდიაქოში მდებარეობს, იანვრის დასაწყისში და აგვისტოს შუა რიცხვებში ნეგატიურ ზეგავლენას მოახდენს არა მარტო ჩვენს, არამედ მსოფლიოს საფინანსო სისტემაზე, რაც რასაკვირველია პირველში აისახება ჩვენს, ასე ვთქვათ, საფინანსო სისტემაზე. ოქტომბრის ბოლოს კუროს ზოდიაქოში გადაინაცვლებს შავი მთვარე ლილიტი, რომელიც უკვე დატოვებს ვერძს ამ პერიოდისთვის, ოქტომბრის ბოლოს, აქედან ეწყებათ უკვე კუროებს რთული პერიოდი და ვერძები განთავისუფლებიან ლილიტისგან. დეკემბერში იგი შეუერთდება ურანის პლანეტას, რამაც შესაძლოა სერიოზული ფინანსური კატაკლიზმები გამოიწვიოს მსოფლიო მასშტაბით, მათ შორის საბანკო ეკონომიკურ სექტორში, თუმცა მთლიანობაში 2020 წლის მეორე ნახევარი პლანეტების სატურნის, იუპიტერის და პლუტონის შეერთებით თხისკას ზოდიაქოში მეტად შედარებით მეტად დაასტაბილურებს საერთო სიტუაციას. განსაკუთრებით წლის ბოლოს. ამიტომ ამ მხრივ შეიძლება ვთქვათ, რომ ალბათ წლის პირველი ნახევარი უფრო კრიზისული იქნება, წლის მეორე ნახევარიც რთული იქნება უდავოდ, მაგრამ სადღაც აი ბოლოსკენ რო იტყვიან, აი სადღაც ნოემბერ-დეკემბრისკენ სიტუაცია ცოტა უფრო ასე ვთქვათ დაალაგდება, მაგრამ იქამდე მისვლა საჭირო ხო, აი პირველი ნახევარიც საკმაოდ რთულია, ზაფხულიც საკმაოდ რთულია, აგვისტო-სექტემბერი განსაკუთრებით მინდა ეს აღვნიშნო, ამიტომ მომავალი წელი მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ამ წელიწადზე რასკვლელი უფრო რთულია. და აქედან ამიშოთ რომ მნიშვნელოვანია ისიც რომ წელიწადს დაასრულებს 2020 წელიწადს დაასრულებს ისიც რომ თითქმის ერთდროულად შევა იუპიტერი და პლანეტა სატურნი ორი დიდი პლანეტა მერწყულის ზოდიაქოში. ეს მოხდება დეკემბრის შუა რიცხვებში. რაც ხელს შეუწყობს ახალი შესაძლებლობების გამოვლენას როგორც ქვეყნისთვის, ასევე სოციუმისთვის, განვითარების ახალი ეტაპის დაწყებას. ეს მოვლენა სხვაჩვეულის 20 წელიწადში ერთხელ ხდება და შოთა რუსთაველმა კარგად აღწერა იგი, როცა ტარიელი შეახვედრა ბიჟნურს, აი სწორედ ამ ციკლის გაბატონზე ხდებოდა იუპიტერის და სატურნის შეერთება. ამიტომ მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ხელს შეუწყობს უფრო მეტად ახლებური კანონების მიღებას, უფრო მეტად დემოკრატიული პრინციპების გაღვივებას ქვეყანაში. და აღნიშნოთ ისიც, რომ 6 მაისამდე კარმული კვანძები იმყოფებიან თხისქა კირჩხიბის ზოდიაქალურ ღერძზე. დაღმავალი კვანძი თხისქაში იმყოფება, რაც გვამსობს ძალთა გადანაცვლებაზე, რომელიც არ იქნება სასარგებლო ზოდიაქალურ, არ იქნება სასარგებლო ფორმალური ძალაუფლებისათვის
არის უდავოდ. იანვარში დაღმავალ კვანტს შეუერთდება პლანეტა იუპიტერი, რაც მეტად გააღვევს საღი ლოგიკური აზროვნების და კაცმოყვარეობის პრინციპებს და ამას წამოწევს წინა პლანზე. ისტორიული გამოცდილების გადაფასებას შეუწყობს ხელს, სულიერ ფასეულობებზე დახნობას მეტად შეუწყობს ხელს. 6 მაისიდან კარმული კვანძები უკვე იცვლიან პოზიციას და უახლოესი წლინახევრის განმავლობაში მოექცევიან შილდოსნის ტყუპების ზოდიაქალურ ღერძზე. ანუ ამით კონსერვატიული ფასეულობები გადაინაცვლებენ მეორე პლანზე, რადგან ისინი აღარ უწყობენ ხელს განვითარებას ქვეყნისა და სოციუმის, ანუ გამახვილდება უფრო მეტად აქედან გამომდინარე თანასწორუფლებიანობის წინა პლანზე ცოდნის წამოწევის და არა ავტორიტეტის ტენდენცია, რაც ახლა უფრო მეტად თვალშისაცემია. თითქმის მთელი წელიწადი დიდი კოსმოსური მასშტაბებელი მუხრუჭი პლანეტა სატურნი იმყოფება თხის ზოდიაქოში. 23 მარტს იგი მცირე ხნით საცდელად, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, გადაინაცვლებს მერწყულის ზოდიაქოში 2 ივლისამდე. აი ამას უნდა მეაქციოთ ყურადღება, რატო? იმიტომ რომ 23 მარტიდან 2 ივლისამდე ხდება, ამით მეტად დააყენებს საკითხს პიროვნული და კოლექტიური პასუხისმგებლობისა იგი ადამიანების და მათ შორის ქვეყნის მმართველობის წინაშე და ხელშეუწყობს მნიშვნელოვანი რეფორმების ჩატარებას. ეს იქნება პირველი, მოდით ვთქვათ ასე, სასიგნალო ტენდენცია სატურნისა, რომელიც უკვე ჩვენს მთავრობას მისცემს სერიოზულ, ასე ვთქვათ, სიგნალს იმისა, თუ რა სახის რეფორმებია ჩასატარებელი, იმიტომ რომ უკვე წლის ბოლოს სატურნი საბოლოოდ გადავა. ახლა ესე იგი 2 ივლისს დაბრუნდება ისე უკან თხის ქაში, იქამდე ესე იგი ამ პერიოდის განმავლობაში 23 მარტიდან 2 ივლისამდე იგი აძლევს ქვეყნის მმართველობას საშუალებას იმისა, რომ მოსინჯოს ახალი რეფორმები, დანერგოს ახალი დემოკრატიული საწყისები, პრინციპები, მათ შორის ეკონომიკური პრინციპები, რითიც შემდგომ განვითარდება საზოგადოება. აი ამის საშუალებას აძლევს, მაგრამ ეს სასინჯია, მოდით ვთქვათ ასე და უკვე როცა დეკემბრის შუა რიცხვებიდან იგი საბოლოოდ გადავა მერწყულის ზოდიაქოში, აი აქ უკვე რასაკვირველია მთავრობა უნდა იყოს მზად. ანუ ეს უკვე გავლილი ეტაპი უნდა ქონდეს და უნდა იცოდეს კონკრეტულად რა რეფორმებს განახორციელებს შემდგომ. აი ეს თუ არ გაკეთდა, მაშინ სატურნი დაждის, იმიტომ რომ გახსოვდეთ, რომ დაждის და მუხრუჭი სერიოზული პლანეტაა. შემდგომ მოდით დავუშვათ ისიც, რომ ოპერასკოლის ასე თანასწორუფლებიანობის პრინციპი წამოიწევს წინა პლანზე და აქვე უნდა დავუშვათ ისიც, რომ აქ ამ ზეგავლენის შედეგად შეიძლება ესე ვთქვათ 2 ივლისს იგი დაბრუნდება რა თხის ქაში, ხოლო 1 ოქტომბრიდან გახდება დირექტული, ისევ სწორმავალი. აქედან გამომდინარე უფრო მეტად 1 ოქტომბრიდან სატურნი ხელს შეუწყობს საერთო სიტუაციის, მათ შორის ვთქვათ პოლიტიკური სიტუაციების მეტნაკლებად დალაგებას. ეს ამშვენია, იმიტომ რომ ჩვენ მე გვაქვს სწორედ უკვე ოქტომბერში არჩევნები და ძალიან სერიოზულია. აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი აქედან უკვე ცოტა დაგვილაგოს სატურნმა და არავირიოთ ზედმეტად და ზედმეტად ასე ვთქვათ აგრესიულები არ გავხდეთ. ცოტა მოაწესრიგებს იგი პოლიტიკური ძალების განლაგებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აი აქედან უკვე 1 ოქტომბრიდან. 7 დეკემბერს იგი საბოლოოდ გადასვლებს მერწყულის ზოდიაქოში და იქ იქნება 2.5 წელიწადი. ამიტომ მერწყულებო მოემზადეთ საკმაოდ რთული პერიოდი გექნება თქვენ, ოღონდ არა 2021-2021-ში იუპიტერიც იქნება თქვენ ზოდიაქოში და ის ცოტა შეამცირებს ამ სატურნის ზეწოლას, მაგრამ 2022-ში თქვენ უკვე აშკარად იგრძნობთ, რომ სატურნი დარჩება მარტო, იუპიტერი გადავა თევზებში და აი იქ უფრო მეტად იგრძნობთ, როგორ გამოხრუჭევთ ბევრ საკითხებში იგი და როგორ ითხოვს თქვენგან მეტი ძალისხმევის შეუპოვრობის და ნებისყოფის გამოვლენას. თუმცა ამ 2.5 წლის განმავლობაში, როცა იგი იქნება მერწყულის ზოდიაქოში, აი იგი მეტად გაამახვილებს ერთ ფასეულობებს, როგორც არის თავისუფლება, დამოუკიდებლობა, კაცმოყვარეობის პრინციპები. წლის ბოლომდე გამარჯვების მმართველი პლანეტა იუპიტერი იმოძრავებს თხის ზოდიაქოში და ამით ხელს შეუწყობს ახალი საინტერესო ლიდერების გამოვლენას, მათ შორის პოლიტიკური კუთხით, რომელიც მეტ პატივისცემას გამოავლენენ საკუთარი ქვეშევრდომების მიმართ, მათ შორის სოციუმის მიმართ. იანვარში იგი აიძულებს ზოგიერთ გავლენიან ფიგურას დატოვოს თანამდებობა. ეს მოხდება აი ახლა იანვარში, უკვე 2020 წლის იანვარში. ამასთანავე იგი ხელს შეუწყობს 19 დეკემბრიდან ახალი დამოუკიდებელი ლიდერების გამოჩენას, რომლებიც შემდგომ შეცვლიან დრომოჭმულ სისტემას მართვისა და ახალი განვითარების აუცილებელ მმართველობის სისტემას ჩამოაყალიბებენ. შავი მთვარე, მასწავლებელი ძალა ლილითი, როგორც აღმოჩნდა 28 იანვრამდე იმყოფება თევზების ზოდიაქოში, ეს მეტად ხელს შეუწყობს რელიგიური ფანატიზმის, რელიგიურ კონფესიებში შიდა აღრების ტენდენციების კვლავ და კვლავ განვითარებას, მეგობრულ ღალატს, ალკოჰოლის სასმელებისა და ნარკოტიკული ნაერთებისადმი მეტ მიდრეკილებას ადამიანებში 28 იანვრიდან კი გადაასვლებს ვერძის ზოდიაქოში, სადაც გასტანს 21 ოქტომბრამდე და შეუერთდება რა ქირონის ასტეროიდს მაისამდე, ამით მეტად გააღვევს სოციუმში, ინტრიგებს, მოლაპარაკებებისას მოტყუების ცდილობას და აგრესიულ
აგრესიულ გამოვლინებებს. აგვისტოში მოდით ასე ვთქვათ, ჩამთვარე შეუერთდება მარსის აგრესიულ ენერგიებს, ასეთმა კავშირმა შესაძლებელია გამოიწვიოს სერიოზული კონფლიქტები და კონფრონტაციები როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნებს შორის, სამხედრო გადატრიალებები, კრიმინოგენური სიტუაციის გაუარესება. 10 სექტემბრის შემდგომ სწორედ რეტროგრადული ან უკანმოძრავი მარსი ისევ შეხვდება შამთვარის შეუერთება მას, რამაც შეიძლება კვლავ ახალი ძალით, ესე იგი აგვისტოს მერე სექტემბრის 10 რიცხვის შემდეგაც გაამახვილოს ისევ აგრესია და კონფლიქტურობა საზოგადოებაში. შამთვარე 21 ოქტომბერს გადაასვლებს 9 თვით კურო ზოდიაქოში, სადაც დიდ დისონანსს და სირთულეებს შეუქმნის არა მარტო საქართველოს სოფლიოს საბანკო ეკონომიკურ სექტორს და სისტემას, საფინანსო სისტემას, რატომ რომ კურო მართავს სწორედ ამ სექტორს. საფინანსო საბანკო ეკონომიკურს. აქ მას დახვდება ვინ? ურანი, მოულოდნელობების მმართველი პლანეტა. ხა წარმოიდგინეთ, შამთვარე და ურანი ერთად რო შეხვდებიან. შავი ძალა და მოულოდნელობების პლანეტა. ესე იგი, რა სახის მოულოდნელობები შეიძლება წარმოიქმნას აქ. და ამიტომ დეკემბერში უკვე შამთვარის და ურანის შეერთება კურო ზოდიაქოში გამოიწვევს მეორე სერიოზულ კრიზისს არა მარტო ჩვენთან, არამედ მსოფლიოს საბანკო ეკონომიკური კუთხით. რაზეც ჩვენ დაგვარცხობს ეს პირობებში როგორც შედარებით დუხჭირ ეკონომიკურ ქვეყანას. თეთრი მთვარე სამაგეროდ ფარველი ანგელოზი სელენა 16 მაისამდე იმოძრავებს სასწორის ზოდიაქოში. აი ეს პერიოდი ჯერ კიდევ აძლევს სასწორებს სასიკეთო ტენდენციების გამოვლენის შესაძლებლობას და აი შემდგომ 16 მაისის შემდგომ სასწორებსაც ცოტა მეტი სირთულეები ექნებათ. და 16 მაისამდე იგი სასიკეთო ცვლილებებს შეიტანს სასამართლო ორგანოებში, გააღვევს დიპლომატიურობასა და მეებში ხელშეუწყობს პარტნიორული ურთიერთობების ჰარმონიზაციას. წლის ძირითადი ნაწილი შავი მთვარე ვერძი ზოდიაქოში იმყოფება, ხოლო თეთრი მთვარე სასწორში ეს ზუსტად ურთიერთსაწინააღმდეგო ნიშნები არიან, ამიტომ ძირითადი ეს თითქმის პირველი ნახევარი ყოველთვის წლისა ეს იქნება სერიოზული ურთიერთსაწინააღმდეგო ბრძოლა შავისა თეთრთან. მოდით ვთქვათ ასე, რაც თითოეულ ჩვენთაგანზე იმოქმედებს, მაგრამ მთავარი ის არის, რომ მაინც ცოტა უფრო ძლიერი პოზიციები აქვს შავ მთვარეს. ამიტომ ცოტა ეს ნეგატიური ენერგიები, აქედან გამომდინარე მიტინგები, გამოსვლები, აგრესიული ტენდენციები უფრო მეტად იმძლავრებენ. ამ დაპირისპირებისას ძალთა ბალანსი ცოტა ასე ვთქვათ შავ ენერგიასგან არის გადახრილი. 16 მაისს თეთრი მთვარე გადაასვლებს მორიელი ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 15 დეკემბრამდე და ამით მკაცრად გაელაშქრებს ყველა სახის ძალადობის წინააღმდეგ. დაჭერილი იქნებიან აქ უკვე 15 დეკემბრამდე 16 მაისიდან კრიმინალური ელემენტები, მათი ხელმძღვანელები, გამახვილდება ინტერესი ეზოთერული, ექსტრასენსული და არატრადიციული მიმართულებების მიმართ, ჩვენს სამკურნალო მიმართულებების მიმართ. სექტემბერში თეთრი მთვარის შეერთება პროზერპინასთან ხელშეუწყობს ახალი ტექნოლოგიების განვითარებას. 15 დეკემბერს კი თეთრი მთვარე სელენა გადაენაცვლებს შვილდოსნის ზოდიაქოში და ხელშეუწყობს ამით სულიერების აღორძინებას, მოგზაურობის მეტად ასე ვთქვათ განვითარებას, ტურიზმის და სპორტის განვითარებას, უცხოელებთან უფრო აქტიურ კონტაქტებს. და მოდით ავუშვოთ, რომ ეს ტენდენციები გველოდება ჩვენ შემდეგ კვირის განმავლობაში და კიდევ ზოგადად მოდით ავუშვოთ ყველაზე ასე ვთქვათ ესეთი მნიშვნელოვანი პერიოდები. რთული, პირველ რიგში აქ ჩვენ გვაქვს 6 მზის და მთვარის დაბნელება. დაბნელებების დროს თქვენცით რომ ყველაზე მეტი სირთულეები ამოსაოდნელი, და რომ აქ პრობლემები, კონფლიქტები, უსიამოვნებები, ჯანმრთელობის პრობლემები მათ შორის რადიკალურად მატულობენ. ჩვენ გვაქვს პირველი, ასე ვთქვათ, ახლა რატოა კიდე აი შემდეგი წელი განსაკუთრებით რთული, ამაზე რატომაც არავინ არ ამბობს და არ წესავ და მნიშვნელოვანია. აი დააკვირდით ახლა ჩვენ რა გველოდება წინ. ჩვენ წინ ახლა გველოდება აი ამ წლის 26 დეკემბერს ახალმთვარეობა და მზის დაბნელება. და შემდგომ უკვე 2020 წლის 10 იანვარს მთვარის დაბნელება და სავსე მთვარეობა. ანუ ნახეთ რა ხდება, ესე იგი ჩვენ გამოგვდის ისე რომ ახალ წელს შევხვდებით დაბნელებებს შორის. რაც ნამდვილად არ არის კარგი მოვლენა. აი ეს უკვე პირველი მაჩვენებელია, პირველი ნიშანი იმისა, თუ რაოდენ რთული იქნება შემდეგი წელიწადი. ამას უკვე ჩვენ იანვრის მეორე ნახევრიდან ვიგრძნობთ. აქ უკვე დაიწყება სერიოზული ცვლილებები, მათ შორის საკადრო, ყველა დონეზე და ეს უკვე ნერვებს დაწყვიტავს ადამიანებს და შეიძლება გახდეს სერიოზული პროტესტების ასევე ერთ-ერთი ნიშანი, მაგრამ აი მთავარი ის არის, რომ დაბნელებებს შორის ჩვენ ამ შემთხვევაში გვიხდება ახალი წლის შეხვედრა, რაც ცოტა რთული ტენდენციების მატარებელია და ამიტომ ვეცადოთ, რომ იგივე აქაც ამ დაბნელებებს შორის ძალიან ბევრს ეღრევა ტვინი და მithumetes ახლა ალკოჰოლის სასმელების განსაკუთრებული მოჭარბების ფონზე ეს არ გახდეს სერიოზული უსიამოვნებების კონფლიქტების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, ამიტომ ვიყოთ ყურადღებით, ესე იგი
დაბნელებებს შორის პერიოდი ეს არის სერიოზული კოსმოსური გამოცდის პერიოდი, რომელიც ისევ კოსმოსი გვიწყობს იმას, რომ დაბნელებებს შორის ნაკლები შესაბამები დაუშვათ, არავითარი კონფლიქტები არ შექმნათ და რაც შეიძლება პოზიტიურად გავიაროთ ეს პერიოდი. ეს არის სწორედ თავარი გამოცდა. თუ თქვენ ამას შეძლებთ, მაშინ ეს დაბნელებები არაფერს ცუდს არ გვიქადიან, უფრო მეტად სასიკეთოდ გაივლით შემდგომ პერიოდს. მაგრამ ესე იგი, ახალი წელი უკვე იწყება დაბნელებების, ასე ვთქვათ, ამ დერეფნის გავლით, რაც უკვე პირველ რიგში სერიოზული ვთქვათ, გამოცდების წინაშე აყენებს თითოეულ ჩვენთაგანს და ვის ამას ვერ შეაბარებს და გადავა კონფლიქტებში, აგრესიაში, დეპრესიაში და ამ შემდგომ, რასაკვირველია, ის უკვე ძალიან ცუდად იწყებს ახალ წელს. და უკვე ფაქტობრივად დაიბეებს ამ ნეგატიურ ტენდენციებს. ამიტომ რეაქციად ყურადღება, ესე იგი 26 დეკემბრიდან 10 იანვრამდე პერიოდი უნდა გავიაროთ მშვიდად, წყნარად, ზედმეტი აგრესიის, ზედმეტი კონფლიქტების და ზედმეტი დანაკარგების და უსიამოვნების გარეშე, რომ შემდგომ წელიწადმა მიიღოს დადებითი ელფერი. შემდგომ 10 იანვრის შემდგომ ჩვენ გვაქვს 5 ივნისს და ტრადიციულად ივნისი ისევ საკმაოდ რთული გვაქვს, როგორც შარშან. 5 ივნისს გვაქვს თვარის დაბნელება, ხოლო 21 ივნისს მზის დაბნელება, შემდგომ 5 ივლისს გვაქვს ისევ მზის დაბნელება. ესე იგი, შემოკარგებო გახსოვთ წელს რა ხდებოდა, ხო? ივნის-ივლისში იყო ისევ ძირითადი დაბნელებები, აქაც ფაქტობრივად ისევ ივნისში და ივლისში. გვიწევს 3 დაბნელება, რაც რასაკვირველია, ისე დაძაბავს აქ სიტუაციას. დედამიწის ერგოველი აქთან ნეგატიურია, კიდევ დაბნელებები. ამიტომ როგორც შარშან, ასევე წელსაც ივნის-ივლისის ზონა, ყოველ შემთხვევაში ივლისის პირველ ნახევრამდე, პირველი ნახევრის ჩათვლით იქნება საკმაოდ რთული. შემდგომ გვაქვს 30 ნოემბერს თვარის დაბნელება, 14 დეკემბერს მზის დაბნელება. აი ეს ყველა ეს თარიღებია, რომელიც ითხოვენა განსაკუთრებულ ყურადღებას და სიფრთხილეს. და ზოგადად ესე ტენდენციები გველოდება ჩვენ შემდეგი წლის განმავლობაში. რასაკვირველია, უფრო მეტად მინდა რომ გითხრათ, მეტად სასიკეთო, პოზიტიური და რაღაც პოზიტიური რასაკვირველია გვექნება მომავალ წლის განმავლობაშიც აუცილებლად, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ აი პლანეტარული წყობიდან გამომდინარე, რომელიც აქ იქნება, წელიწადი არის ალბათ ყველაზე რთული. მე ვთვლი, რომ 2021 წლიდან უნდა დაიწყოს აღორძინების პერიოდი, 12 წლიანი ციკლი საქართველოს განვითარებისა, მაგრამ აი იქამდე ეთქობა სამყარო თვლის, რომ აქ უნდა მოხდეს ძირეული ცვლილებები. ანუ ყველა სახის ბალასტი, ეს პოლიტიკური იქნება თუ ნებისმიერი სხვა არაპროფესიონალური ბალასტი უნდა მოშორდეს, ეთქობა ამ ქვეყანას, მაგრამ ეს იქნება ცოტა მტკივნეული პროცესი, იქნება იგივე უამრავი მიტინგები, გამოსვლები, სხვა სახის რთულეები და ნუ რასაკვირველია ნერვების დამწყვეტელი ფაქტორები. აი ეს სამწუხაროდ გველოდება მომავალ წელს, მაგრამ ალბათ ესეც აუცილებელია. მე ვთვლი, რომ ეს არის 2021-დან უკვე ესეთი ამბები არ ექნება. 2021-დან მიმაჩნია, რომ უკვე დაიწყოს აღორძინების ზონა საქართველოში, მაგრამ იქამდე აი ბოლო ადვათ არმაგედონის მათრახის მორტყვის ტენდენცია ალბათ გველოდება 2020 წელს. და აი ამ ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული. ხა შემდეგ გადაცემებში ასკოლია მე კიდე გესაუბრებით მომავალ წლის ტენდენციებზე, მათ შორის ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შევხვდეთ მომავალ წელს. ვისაუბრებთ ასევე დასავლური ზოდიაქოს ნიშნების შესახებ და მათი პერსპექტივების შესახებ მომავალ წლის განმავლობაში და ეხლა მინდა უბრალოდ შეგახსენოთ, რომ ხვალ დილით თქვენ 11 საათი შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა განმეორებით, შემდგომ ასევე ინტერნეტში შეგიძლიათ სხვა ჩვენს დადებულია და შეგიძლიათ ნახოთ გუშინდელი გადაცემა ჩვენი, რომელიც დღის 3 საათზე იყო ტელეკომპანია კავკასიაში, ეკა კვარცხელიასთან ერთად ასტროფენშუის სახელწოდებით და ასევე ინტერნეტში დევს უკვე როგორც ეკა კვარცხელიას ავტორადიოში გადაცემა გუშინდელი, ასევე ჩემი გადაცემა, რომელიც ფორტუნაში იყო 106-ზე და ასევე ხვალ ასავალ-დასავალი გაზეთი, ჟურნალი თბილისელები კიდევ გამოაქვეყნებენ ჩემს ინფორმაციას ასტროლოგიურ კუთხით, შეგიძლიათ ესეც წაიკითხოთ, აქედანაც იყოთ ინფორმირებული და რასაკვირველია ყოველ დილით თქვენცით რადიო ფორტუნა გადმოსცემს ასევე ჩემს ასტროლოგიურ პროგნოზს. შეგიძლიათ 3-ჯერ ყოველ დილით მოისმინოთ იმ დღის ასტროლოგიური პროგნოზი და რასაკვირველია ხვალ დილით იმედის დილაში კიდევ ერთხელ მიხეილავთ, მოკლე თქვათ ინფორმაცია მექნება შემდეგ კვირის შესახებ და აუცილებლად უნდა აღნიშნო, ესე იგი აქ ჩვენ გვაქვს ორი კითხვა, რომელიც ტელემაყურებლის არის და უნდა დავუთმოთ მას. ამისთვის დრო, ესე იგი და მადლობაც უნდა გადავხადოთ, იმიტომ რომ ტელემაყურებელს უნდათ რა პირადი ჰოროსკოპის შედგენა. და სწორედ ძალიან საინტერესოდ მამცნობენ, რომ ესე იგი მზად არიან, ესე იგი ეთქობა მე ვამბობ ამ ფრაზას ხშირად, ეთქობა ეს
ჩაუждათ ასე ვთქვათ ყურში და მზად არიან თავისი კარმული მისიის შესასრულებლად. ძალიან სასწაუნო ჩემო კარგებო, თუ თქვენ მზად ხართ, მე მით უმეტეს მზად ვარ იმისთვის რომ მაგ დახმარება დაგეწიოთ, შეგვეხმიანეთ შემდეგი ტელეფონის ნომრით. 599 91 52 38. ვიმეორებ. 599 91 52 38 შეგვეხმიანეთ და გაგვყვალიანებთ, გაგიკეთებთ პირად ჰოროსკოპს და აქედან გამომდინარე თქვენ უკვე გეცოდინებათ რა არის კოსმოსური მისია, დაიწყებთ რადიკალურ ცვლილებებს თქვენი ბედიღმლისა და იქნებით ბედნიერი წარმატებული, თქვენთან ერთად მეც ვიქნები ბედნიერი. ჩვენი საეთერო დრო სამწუხაროდ ამით ამოიწურა და ჩვენ ესე იგი გეშვიდობებით შემდეგ შაბათს ჩვენ ისევ შევხვდებით როგორც რადიო ფორტუნაში, მე შევხვდებით რადიო ფორტუნაში, ფენშუის სპეციალისტი ეკა კვარცხელია შევხვდებათ 95 და 1-ზე FM-ზე, ავტორადიოში პირველ საათზე და შემდგომ 3 საათზე ჩვენ უკვე გავერთიანდებით ტელეკომპანია კავკასიის ეთერში და შემდეგ შაბათს უკვე მოგასწრით ასევე მნიშვნელოვან საჭირო თქვენთვის ინფორმაციას და შემდეგ კვირას ასევე ჩვენ შევხვდებით და გავაგზავნებთ ჩვენს ტრადიციულ რუბრიკას გადაცემისა ვარსკვლავები გვამსტობენ. მე მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის და გთხოვოთ რომ კიდევ ერთხელ ცოტა ყურადღებით ვიყოთ 12 რიცხვში. ხუთშაბათ დღეს სავსე მთვარეობის ცოტა მძიმე დღეა, რომელიც უნდა მშვიდად გავიაროთ ზედმეტი ეგზალტაციის პრობლემების და კონფლიქტების გარეშე და ვიყოთ ამით ბედნიერები. ამ საუკეთესო სურვილებით თქვენ წარმატების იმედით მე გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.